მოგესალმებით, ეთერში ყვირის აქცენტი. მე მაიმუნის არიცე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი ხათუნა ზახაშვილი. დაავადებათა ხათუნა, პირდაპირ დავიწყო საუბარი და შევაფასოთ ქვეყანაში კოვიდპანდემია დასრულდა თუ არა პანდემია. Ара, пандемия არ დამთავრებულა. Пандемия არ იწყება ერთ ქვეყანაში და არ თავდება ერთი ქვეყნის მიერ ამ პანდემიის, ასე ვთქვათ, უარყოფით. რა თქმა უნდა, შედარებით უფრო ნაკლებია შემთხვევები, კლების ტენდენცია ჩვენთან, მაგრამ უნდა გვახსოვდეთ, რომ პანდემია ჯერ არც დაწესულა. ამ პანდემია რომ დასრულდა, ყველა ერთად გავიგებთ და გავიხარებთ, როდესაც საფა შეფთულების უფლო ორგანიზაცია აღიარებს. Ну, თვათ მოვეშვები და ძალიან ეტარებაში ნუ გადავარდებით, იმიტომ რომ ეს დაავადება მაინც რჩება ჩვენ გვერდით, ჯერჯერობით მაინც ცოტა, მაგრამ არის მათ შორის მძიმე შემთხვევები, შეიძლება იშვიათად, მაგრამ ლეტალურადაც დასრულდეს. პრევენციის საუკეთესო საშუალება არის ისევ და ისევ ვაქცინაცია, განსაკუთრებით ბუსტერ დოზის მიიღება, რაც კარგად დაიცავს იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან მაღალ რისკის ქვეშ არიან მძიმედ განვითარებული დაავადებების. ეს არის ხანდაზმულები, იმუნოსუპრესიის ქვეშ მყოფი ადამიანები, ნებისმიერი ქრონიკული დაავადების ან მდგომარეობის მქონე ადამიანთა კატეგორია, რომლებსაც შეიძლება ეს დაავადება განუვითაროთ უფრო მძიმედ, ვიდრე ჩვეულებრივად მიმდინარეობს. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში წესად უნდა დავიდოთ ადამიანებმა, როცა გვაქვს რესპირაციული სიმპტომები, მიმართოთ ტესტირებას და დარჩეთ იზოლაციაში. ეს არის იმის პრევენციის საშუალება, რომ სხვას არ გადავდებთ ადამიანებს დაავადებას, შევწყვეტთ აი ამ გადაცემის ჯაჭვს და ჩვენ გარშემო საზოგადოება მეტნაკლებად იქნება დაცული დაავადების გავრცელებისგან. Поло колева иммунური ფონის ქვეყანაში ჩატარდა აპრილ-მაისის თვეში და მაშინ მქონდა მონაცემი, რომ მოსახლეობის 85% მქონდა იმუნიტეტი კოვიდის წინააღმდეგ, რაც იყო ერთი მხრივ ნაწილი გადატანის, ნაწილი ვაქცინაციის, ნაწილი ორივე შედეგად მიღებული და 85%-იანი იმუნური ფონი საკმაოდ კარგი მაჩვენებელია იმისი, რომ არ მიიღო, ასე ვთქვა, დიდი ტალღები დაავადების მატების. მაგრამ რამდენხანს იქნება მდგრადია ეს იმუნური ფონი და უკარგავთ თუ არა დროთა მანძილზე ადამიანები, ვისაც გვაქვს იმუნიტეტი ამ იმუნიტეტს და საჭირო იქნება თუ არა დამატებითი დოზების ვაქცინის მიღება, ან უფრო მეტად მიმღები გავხდებით თუ არა დაავადებისადმი. ამ მხრივ ცოდნა და გამოცდილება ცოტა ნაკლებია, უნდა დავაკვირდეთ სიტუაციას და ინფორმაციის მოწოდების შესაბამისად ვიმოქმედოთ ან ვიყოთ ფხიზლად, რომ დროული რეაგირება მოხდეს დაავადების თუ შესაძლო მატება ექნა ადგილ. Модит დაიწყოთ ასე, რომ არავინ არ გაბედავს ამ ქვეყანაში ვადაგასული ვაქცინის გამოყენებას. არც განიხილება ეს საკითხი საერთოდ. ყველა ვაქცინა გამოიყენება მხოლოდ ვარგისიანობის ვადის გათვალისწინებით, რომელიც ყველა ვაქცინაზე არის დატანილი. და ამის შესახებ ინფორმაციას ნებისმიერი ამცრელი პუნქტი იღებს განახლებულ მუდმივ რეჟიმში, შესაბამისად თუ ვაქცინა არის ენტეთის ვადიანია და ვარგისია, რაც თქვენ გსურთ არშევანიდან, რაც დღეს გვაქვს. რაც შეეხება დამატებითი დოზების შემოსვლას, როგორც ვიცი, ეს არის ხანგრძლივი მოქმედი ხელშეკრულება ქვეყანასა და ვთქვათ ფაიზერ შორის გაფორმებული, რომლის მიხედვითაც შემდგომი შემოტანა გეგმიურად მოხდება იმის მიხედვით, რა საჭიროებებიც გვექნება ქვეყანას. ყოველ შემთხვევაში უვაქცინოთ ნამდვილად არ დავრჩებით. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაცია, რომ კოვიდ საწინააღმდეგო ვაქცინაცია კამპანიური ხასიათის იმუნიზაციიდან გადავიდეს რუტინული იმუნიზაციის ხასიათის იმუნიზაციაში, რაც ნიშნავს იმას, რომ ის უნდა მიეწოდოს ადამიანებს იქ, სადაც ჩვეულებრივ მიეწოდებათ იმუნიზაცია და სავარაუდოდ ისეთი ტიპის აქტივობები, როგორიც იყო კოვიდ ვაქცინაციის საწყის ეტაპზე, ეს იყო მასიური აცრების ცენტრები და ასე შემდეგ, ამ ეტაპზე არ რელევანტურია და არ განიხილება, თუმცა კოვიდ ვაქცინაცია გაგრძელდება და დიახ, ადამიანებთან საჭიროა უკვე ინდივიდუალური მუშაობა იმისთვის, რომ მათ მიმართონ და დროულად ჩაიტარონ იმუნიზაცია იმ საჭიროებების მიხედვით, რაც მათ გააჩნიათ.
Ну, როგორც მოგახსენებათ, ყირიმ კონგოს ჰემორაგიული ცხელება ტიპიური ზოონოზია და ადამიანებს ემართებათ მხოლოდ დაავადებულ ცხოველთან ან ცხოველზე მოპარაზიტეთ კიფთან შესაძლო შეხების შემდგომ. დიახ, სამცხე, ჯავახეთი და შიდა ქართლის რეგიონი ენდემური კერები არის ყირიმ კონგოსათვის საქართველოში. როგორც ჩანს, ეს არის დიდი კერის, ყირიმ კონგოს გავრცობილი კერის მხოლოდ ნაწილი, რომელიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზეა. დანარჩენი შესწავლა დღემდე მიმდინარეობს ზუსტი გავრცელების და ლოკაციების, ასევე მიზეზების, რატომ გახდა წლევანდელი წელი ყირიმ კონგოსათვის ეს ეგზომ შემთხვევათა მატების წლად, ესე განუსაზღვრელად დიდად. რაც არამარტო საქართველოში, არამედ ყველა იმ ქვეყანაში აღინიშნა, სადაც ჩვეულებრივ ყირიმ კონგო რეგისტრირდება და ამის დიაგნოსტიკის შესაძლებლობა არსებობს. როგორც ჩანს, რაღაც ჩვენთვის ჯერაც უცნობი პროცესები მიმდინარეობდა გარემოში, რამაც გამოიწვია ან ტკიპების აქტივაცია მიმდინარე წელს, ან შესაძლოა ციკლური მატება იყო დაავადების. ამაზე ჯერ კიდევ პასუხი არ აქვს, ალბათ სამომავლოდ რაიმე გაირკვევა. სიმპტომებამდე საქმე არ უნდა მივიყვანოთ. აქაც მთავარი არის პროფილაქტიკა. გამოირკვა ასე, რომ ჩვენთან ყველაზე ცუდი პრაქტიკა, რასაც მისდევენ მესაქონლეები, ვისაც ცხოველებთან აქვს ხშირი კონტაქტი, ეს არის ტკიპის ცხოველიდან ხელით მოცილება, შიშველი ხელი და მერე ამ ტკიპის თითებით გაჭყლეტვა. ეს ხდება ხოლმე მათი ინფიცირების ძირითადი წყარო და ამის განხდებიან ადამიანები ალბათ. თუ ამ ჩვეულებაზე უარს ვიტყვით და იმ ტკიპების მოსაშოლებლად გამოყენებული იქნება შესაბამისი აკარიციდები, რომელიც ხათუშორს თქვენ რეგიონში მომარაგებულია, როგორც ჩვენ ვიცით, სოფლის მეურნეობის მესვეურებისგან და ან მოშორება თუ მაინც და მაინც ხელით არის საჭირო გამოიყენონ აუცილებლად ხელსათვანი, მერწმუნეთ, რომ შემთხვევების რაოდენობა 2/3-ით ნაკლები გვექნება ქვეყანაში. და მაშინ, როცა ტკიპების აქტივობის პერიოდი, ანუ ისინი აქტიურად ესხმიან, ასე ვთქვათ, ადამიანებს თავს კვების მიზნით, ამ პერიოდში მთავარი არის ტანსაცმლის სწორი შერჩევა, რომ სხეულზე რაც შეიძლება იშვიათად ან არ მოხდეს ტკიპა, და თუ მოხდა მაინც კბენა, მაშინ უკვე მისი სწორი და სწრაფი მოშორება სხეულის ზედაპირიდან არ უნდა დაიტოვონ, აუცილებლად უნდა მოშორდეს, ეს მოშორდეს უნდა უსაფრთხოდ. და ამის მერე ორი კვირის მანძილზე თუ განვითარდა უკვე სიმპტომები, მაშინ უკვე დროულად მიმართონ ექიმს. მაიმუნის ყვავილი, ასე ვთქვათ, იშვიათ დაავადებათა რიცხვს მიეკუთვნებოდა და მხოლოდ აფრიკის კონტინენტზე იყო გავრცელებული სულ ცოტა ხნის წინ. შემდგომ რაღაცა წლების მანძილზე აღმოჩენილია სხვადასხვა ქვეყანაში ერთეული შემთხვევები, რომელიც აფრიკაში მოგზაურობას უკავშირდებოდა და აფრიკაში დღემდე ინარჩუნებს ეს დაავადება ისეთი ტიპიური ზოონოზის მახასიათებელს, როდესაც ადამიანთა დაავადება ხდება დაავადებულ ცხოველთან კონტაქტის შემდგომ. უმთავრესად ბავშვთა ასაკისთვის ეს არის მღრღნელებთან კონტაქტი, მათზე ნადირობის ან გატყალების ან ასე შემდეგ, ხოლო მოზრდილებისთვის შესაძლოა მაიმუნთან კონტაქტი ამავე ცხოველებზე ნადირობის შედეგად. თვითონ ამ ვირუსის ორნაირი ხაზი არსებობს. ერთ-ერთი უფრო აგრესიულია, მეორე ნაკლებად აგრესიული და მოხდა ისე, რომ ეს ნაკლებად აგრესიული შტამი რაღაცნაირად აღმოჩნდა გავრცელების საგანი ადამიანთა შორის უკვე სამყაროს სხვა ნაწილში. და გადაცემის მთავარი მექანიზმი აქ არის კანით კანთან ჭიდრო კონტაქტი. ჯერჯერობით აღწერენ, რომ ეს არის გადაცემის ძირითადი გზა. შესაბამისად, მართალია, გავრცელდა დაავადება, გავრცელდა ევროპის განვითარებულ ქვეყნებში, გავრცელდა შეერთებულ შტატებში და ასე შემდეგ, მაგრამ მას არ მიუღია მასობრივი ხასიათი და ჯერჯერობით რჩება მისი, ასე ვთქვათ, ამორჩევითი ბუნება გარკვეული პოპულაციის დაზიანების და ჯერჯერობით აი ამ პოპულაციიდან გასული არ არის. ნახოთ შემდგომში, როგორ დაიჭერს ეს ვირუსი თავს, რა თვისებებს გამოავლენს, მაგრამ ფაქტია, რომ მასშიაც აღინიშნება ის ცვლილებები, როგორ ვთქვათ, კოვიდში ვამბობდით, ხო, რაღაცა ცვლილება განიცადა ვირუსმა. ეხა მეცნიერები ამბობენ, რომ ამ მაიმუნის ყვავილის ვირუსშიაც შეიძლება
აღნიშნულია რაღაცა ტიპის ცვლილებები, რაც ესეთი ცვლილებები ყოველთვის ხდება მაშინ, როცა ძალიან გავრცელებული ან ძალიან ვრცელდება დაავადება. ერთი და ორი შემთხვევის დროს ასეთი ტიპის ცვლილებები ნაკლებად არის მოსალოდნელი. Ну, თავარია ის, რომ არის არსებობს ვაქცინა, რომელიც პირობითად დაცვას იძლევა მსოფლიოში უკვე არსებობს ამ მაიმუნის ყვავილის მიმართ, ყოველ შემთხვევაში 85%-იან დაცვას, როგორც მეცნიერები ამბობენ, გარანტირებულად იძლევა. მეორე მხრივ არსებობს სპეციფიური მედიკამენტები, რომელიც მძიმე შემთხვევაში განკურნების შესაძლებლობას იძლევა და მესამე ის, რომ დაავადება არ მიმდინარეობს ძალიან მძიმედ, იშვიათია მძიმე და მძიმე შემთხვევები, რომლებიც საჭიროებენ, ასე ვთქვათ, სპეციფიურ მკურნალობას და ძალიან იშვიათია ლეტალური გამოსავლები, რაც უმთავრესად უკავშირდება რაიმე სხვა ქრონიკულ დაავადებას და მდგომარეობას, რაც თან ახლდა აი ამ მაიმუნის ყვავილით ინფიცირებას. ესე რომ, ნუ ჯერჯერობით მსოფლიო ისევ, ასე ვთქვათ, ზედამხედველობის ქვეშ აქცევს მაიმუნის ყვავილის შემთხვევებს, ნახოთ როგორ განვითარდება სიტუაცია. ჯერ კიდევ ცხელი სეზონია და ამიტომ ძალაში რჩება ნაწლაური ინფექციები, რაც უმთავრესად საერთო სანიტარული და ჰიგიენური პირობების დაცვას და ხელების დაბანას უკავშირდება ხოლმე. მიირთვით მხოლოდ და მხოლოდ კეთილსაიმედო საკვები, კეთილსაიმედო წყალი და კვების წინ არ დაგავიწყდეთ ხელების დაბანა. ეს არის ყველაზე კარგი გარანტორი, რომ ნაწლავური ინფექციებისაგან ვიყოთ დაცული. რაც შეეხება მოახლოებულ შემოდგომას ამთრის სეზონს, ნუ გასულ ზამთარც კი არისო, როცა კოვიდის ფონზე გამონაკლისი და გრიპის შემთხვევები იყო ქვეყნის მასშტაბით, იწოდა დაავადებას. ამიტომ ქვეყანას ამჟამადაც შემოტანილი აქვს 200,000 დოზა გრიპის საწინააღმდეგო სეზონური ვაქცინა და ვაქცინაცია დაიწყება ძალიან მალე მაღალი რისკის კატეგორიისათვის და ყველა ეს ადამიანი, ვინც განეკუთვნება გრიპის მაღალი რისკის კატეგორიას, უნდა მიმართოს ამცრალდაწესებულებებს ამ ვაქცინების მისაღებად. ზოგადად ზამთარში და შემოდგომაზე მოიმატებს, რა თქმა უნდა, რესპირაციული ვირუსებით ავადობა, ეს ჩვეულებრივია, არაფერი ახალი ამაში არა, ყოველ წელიწადს მოდის შემოდგომაც და ზამთარიც. და ამ შემთხვევაში აი დაცვის საუკეთესო საშუალება არის ისევ და ისევ დისტანცია, ავადმყოფების იზოლირება, თუნდაც ნიღაბის გამოყენება იმისთვის, რომ დაცული ვიყოთ სხვადასხვა რესპირაციული პათოგენებისგან. ყველა ვაქცინა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც შედის ჩვენ ეროვნულ კალენდარში. სულ ასეთი 9 დასახელების ვაქცინა არის და ისინი 13 დაავადებისაგან დაიცავენ ჩვენ ბავშვებს. ეს ვაქცინა პერიოდულად კეთდება 18 წლამდე ასაკში, სხვადასხვა ვაქცინები. ასე ზეპირი რეკომენდაციებს ჯობია, რომ მიმართონ თავიანთ ექიმს, ჩახედავსის მიმა თავიანთი ბავშვის აცრის სტატუსს და შესაბამისად ურჩევს მოცემული მომენტისათვის რა ვაქცინა უნდა გაკეთდეს. ვაქცინაცია არასდროს არ არის გვიან, ჯობს თუ დაუგვიანდათ, ამოვარდნენ, ეხლა კარგი დროა იმისთვის, რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია. მით უმეტეს ახლა ბავშვებს უწევთ ახალ გარემოში მოხვედრა, სკოლებში, ბაღებში და ასე შემდეგ, და ის იმისთვის, რომ დაცული იყოს მათი შვილები და მათი შვილების მეგობრებიც იმავე გარემოში. მიმართონ თავენთ ექიმებს, განსაზღვრონ ყველა სტატუსი, ჩაუტარონ იმუნიზაცია ბავშვებსაც და ჩაიტარონ თვითონაც.